და ბოლოს ისევ ჩოგბურთი კომპანია დემასმა ვერის ბაღის საჩოგბურთო კორტებზე კიდევ ერთ ტურნირს უმასპინძლა, სადაც მონაწილეობა მიიღეს ვეტერანმა სპორტსმენებმა და მედია საშუალებების წარმომადგენლებმა. მედიის და საზოგადოებაში მოღვაწე ხელოვან შემსრულებელთა შორის დემასის თასზე. ტურნირი წყვილთა თანრიგში გაიმართა. დემასის თასი წელს რიგით მეორე ჩემპიონატია ჩოგბურთში. კომპანია დემასი გამომდინარე იქიდან რომ ხელს უწყობს ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრებას საქართველოში, ჩვენ მიზნად დავისახეთ, რომ დემასის თასი ჩავატაროთ ყოველწლიურად და ამით ხელი შეუწყოთ ჩოგბურთის როგორც სპორტული აქტივობის დამკვიდრებას საზოგადოებაში. 2013 წლის მაისში ჩატარდა პირველი დემასის თასი, სადაც მონაწილეობა მიიღო 70-მდე მოყვარულმა ჩოგბურთელმა და მათ შორის საქართველოში მყოფმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა. წლევანდელ გათამაშებაში კი 40-მდე მასმედიის წარმომადგენელმა და ასევე ჩოგბურთის მოყვარულმა ხელოვანმა შემსრულებლებმა იასპარეზეს. ტელეკომპანია GDS-ის ღირსებას კი ყოფილი ჩოგბურთელი და დილის გადაცემის სპორტის წამყვანი ლაშა რამაზაშვილი იცავდა. ჩემი პარტნიორი ამ შეჯიბრში იყო ბატონი მიშა ჭიაურელი, რომელიც ძალიან კარგი ადამიანია. მე ძალიან მიხარია რომ მსგავს პიროვნებთან მომიწია დღეს შეხვედრა, ვითამაშეთ უნდა ბატონ მიშასთან ერთად და იმედი მაქვს რომ მომავალ შეჯიბრზე უფრო კარგ შედეგს ვაჩვენებთ. 22 სექტემბერს გამარჯვებულებს და პრიზიორებს გადაეცათ ფულადი ჯილდო. პირველ ადგილზე გასულებმა კი ფულად ჯილდოსთან ერთად დემასის თასი და ჩოგბურთის აქსესუარები მიიღეს. დასრულდა მასმედიის ჩოგბურთის ჩემპიონატი მოყვარულთა შორის სამწუხაროდ GDS-ის წარმომადგენელმა ლაშა რამაზაშვილმა გამარჯვებას ვერ მიაღწია, თუმცა ტურნირის პირველ ადგილოსანი რუსთავიორის სპორტული კომენტატორი დიმიტრი ობოლაძე გახდა. მე მინდა კომპანია დემას ახლა გულწრფელი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ სამოყვარულო ჩოგბურთს უჭირს ცოტა, საქართველოს სამოყვარულოს კი არა, ზოგადად ჩოგბურთი ალბათ კიდევ უფრო მეტად უნდა განვითარდეს და აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ ეს უკვე მეორე ტურნირი რომელიც დემასმა ჩაატარა, საპრიზო ფონდი არის საოცარი, შემოადგენლობა ძალიან კარგი, ნაკრების ხელმას კი ითამაშა ჩემთან ერთად წილში და რედაქციის გარეშე ნამდვილად ვერ მოვიგებდი და მინდა რომ უფრო მასშტაბური გახდეს და იმედია რომ ჩემი კოლეგები უფრო მეტი ჩაერთვებიან და ერთად ვითამაშოთ ჩოგბურთს, ურთიერთობა მოექნება კიდევ უფრო ახლო და უფრო დამეგობრდა.